ახალი სტრატეგია ორსულების მშობიარეებისა და ჩვილების სიკვდილიანობის შესამცირებლად. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით სამშობიერო სახლების მედპერსონალი კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსებს ისრაელში გადის. თავად სამედიცინო ობიექტებში კი ინფრასტრუქტურა თანამედროვე სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაში მოდის. პროექტის მიხედვით დედებსა და ჩვილებს პერინატალურ პერიოდში განსაკუთრებული ყურადღება მიექცევათ და მათთვის მედიკამენტებიც უფრო ხელმისაწვდომი გახდება. Arcerti Orsuli, arcerti Melogini, arcerti Ahalshovili, Arnold Arces, calificatorii Helmi Sastomi, Sametino, Dahmare Vizgareșe, Sakartuloši, Titkvis, Orime Sameli Čemcirda, Laušta Sirpilova, Mara Ovelia, Setišem Tvoari, tragedie, Ođahistvis, Sakartulostvis, Ahali strategie, Romeli Čeju Mušave, Campuangi, Nekologov Tanertat, Asociacija Tanertat, Romošis Monacilov, Dagaros, Laušta Fondi, Čeni Ebraeli, Kolegebi, Sore, Tamasi Sakos, Mizastro, Šemcirde, Šestomebi, Romli Šedegadat, Samtu Horo, Čerkiti, Atgiliaus, Vedur Šemtu. ძირითადი აქცენტი სამედიცინო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე გაკეთდება, ასევე შევეცდებით ყველა ექიმი საუკეთესო უცხოურ კლინიკაში გადამზადდნენ. ჩვენი მიზანია ყველა ქალმა მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის შემთხვევები შემცირდეს.